Aha, șotam cers piraci, rogor mokcerot. Esegi, ratomgat, oila sundarom, momcerus piraci. Nu, ca sebi, moși, ca sebi, ziara persoan, bo. E salvat, oila calzac, se zetișe moteve, bida, mecerat, cum am dat aror cam un aglisi. Am moși, ca sebi, svet, rom. Arvedze, mac surtier, tobabi, romelic, oila, am hriu, mac, mac, opilevs, ertmaniti guiwars, siam, unebit, vatare, trosertat, și sa bamisat, ca sebi, tanarts, megobroba, minda. Anu, ახალი კაცები რო გავიცნო სამეგობროდ და რაღაცა მსგავსი, მით უმეტეს არც საარშიყოთ და არც სხვა არაფრისთვის ეს ნაცნობობა არ მჭირდება მე. Ხოლო რაც შეეხება პირად კონსულტაციებზე მწერენ ხოლმე, პირად კონსულტაციებს არ ვატარებ საქართველოში, იმიტომ რომ ჩემი დრო არის ძალიან ძვირი და რომ ვაჟღერებ ამ ფას გულის პრანჭო ემართება ბევრს. Ამიტომ ეს ერთი მიზეზი, რატომაც არ ვატარებ. Კი ბატონო, ამერიკაში უცხოელებისთვის შემიძლია, იმიტომ რომ, ნუ მიღირს ის ჩემი ერთი საათი იმ ფასად, რომ დავხარჯო. Სამაგიეროდ ერთ საათში მე ვწერ ერთ ლექციას, რომელსაც შემდეგ 500 ადამიანი ნახულობს სიტყვაზე, ხა უკვე არა 600 კურსს დამთავრებული ყავს და სწავლობენ ამ ერთ საათში ტექნიკას და ასე შემდეგ. Ანუ მე მირჩევნია ვასწავლო და მე რე ის ადამიანები, უკვე მე 600 ადამიანს რომ ვასწავლე, მე რე ისინი კიდე რამდენს ასწავლიან, რამდენს ჩაუტარებენ სესიას, რამდენს დაეხმარებიან. Და თქვით ახლა, ღირს ჩემი ერთი საათი ძირი თუ არა? Და რა ჯობს რომ, კი ბატონო, შემიძლია საერთოდ არაფერი არ ავიღო და ისე ჩავატარო ის ერთი სესია, მაგრამ ნუ ერთ ადამიანს ერთ სესიაში ან დაეხმარები ან არა. Და ამავ დროს შეგიძლია იმ ერთ საათში რაღაც ერთი ისეთი თემა, ისეთი ტექნიკა ჩაწერო, რომ ათასობით ადამიანს დაეხმარო. Მე მეორე ვარიანტს ვირჩევ. Da, მესამე რომ აი მაინც და მაინც მე უნდა დამისვა, არც ერთ კითხვას, სამსახურეობრივ კითხვას პირადში არ პასუხობ. Ამიტომ პროფესიულ კითხვას გულისხმობ. Ამიტომ მომწერეთ აკადემიის გვერდზე, Facebook-ზე, Instagram-ზე ლათინური ასოებით აკრიფეთ A, ანუ რუსული A. E, რუსული ეს რო გავს, ლათინური E არის ის, ხო, ან ინგლისური. Და V, როგორც პწიჭკა ეგრეთ წოდებული V, ხო? Და Academy, აკადემია. Და იქ მოიწერეთ, ჩემი კოლეგები დაგაკვალიანებენ, რჩევასაც მოგცემენ, შეგირჩევენ პროგრამას, შეგირჩევენ სპეციალისტს, ყველაფერს აბსოლუტურად. Ის რაც ჩვენს აკადემიაში ხდება, იქიდან მხოლოდ 10%-ს ვაკეთებ მე, დანარჩენს აკეთებს გუნდი. Ბევრი ინფორმაცია მე საერთოდ არ მაქვს. აქვს გუნდის წევრების ინფორმაცია. Შესაბამისად, უმჯობესია, რომ მოიწეროთ აკადემიის გვერდზე.